Please don't shut me out again. Please don't slam the door. You don't have to keep your distance anymore. დედაშვილი ურთიერთობა გამორჩეულია განსხვავებული ემოციებით არის საოცე და მათი კავშირიც ყველაზე მყარია. ყოველ შემთხვევაში ასე უნდა იყოს მათი სტატუსი და გამომდინარე. თუ დედა ბავშვს პატარაობიდანვე განსაკუთრებულ სითბოს და სიახლოვეს აგრძნობინებს, მათი კავშირი არასდროს დაირღვევა. შემდეგი ვიდეო სწორედ ამის ნათელი მაგალითია. მოდით ერთად ნახოთ, თუ როგორ აკეთებს დედაშვილი დისნეის მიუზიკლის ფროზენის იმიტაციას. ეს პატარა ვიდეო სრულებით საკმარისია, რომ კაფეოთ დავინახოთ მათი ერთობა და განსაკუთრებული სიახლოვე. მსგავსი ვიდეოები ინტერნეტ მომხმარებლის ყურადღებას ყოველთვის იმსახურებს ამ ვიდეოს. უამრავი მოწონება და გაზიარება აქვს სოციალურ ქსელში. თქვენც ნახეთ და იხალისეთ მათთან ერთად. Yes, I'm alone, but I'm alone and free. Just stay away and you'll be safe from me. Actually, we're not. What do you mean you're not? I get the feeling you don't know. What do I not know? Arendelle's in deep, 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 deep snow. What? You kind of set off an eternal winter everywhere. Everywhere? It's okay, you can just unfreeze it. No, I can't. I don't know how. Sure you can. I know you can. 'Cause for the